ნეტარ არიან, რომელთა მიეტევნეს უსჯულოებანი და რომელთა დაეფარნეს ცოდვანი. ნეტარ არს კაცი, რომელს არა შეურაცხოს უფალმან ცოდვაი, არცა არს პირსა მისსა ზაკუვაი. რამე თუ დავდუმენ მე, განკფთეს ყოვლნი ძვალნი ჩემნი ღაღადებითა ჩემითა მარადღე. რამე თუ დღე და ღამე დამიმძიმდა ჩემ ზედა ხელი შენი. მივიქეც მე გლახაკობად, რამე თუ განმესხა მე ეკალი. ცოდვაი ჩემი გაუწყე შენ და უსჯულოებაი ჩემი არა დავფარე შენგან. ვთქუ, აღუარო ბრალი ჩემი უფალსა და შენ მომიტევე მე უღმრთოებაი გულისა ჩემისაი. ამისთვის ილოცვიდეს შენდამი ყოველი წმიდაი ჟამსა შეწყნარებისასა, ხოლო რღუნაი წყალთა მრავალთაი მას არა მიეახლოს. შენ ხარ შესავედრებელი ჩემი ჭირისაგან, რომელი გარე მომადგეს მე. სიხარულო ჩემო, მიხსენ მე მათგან, რომელთა გარე მოუცავ მე. გონიერ გყო შენ და გულის ხმა გიყო შენ გზასა მას, რომელსაცა ხვდოდი. ვიგნე შენ ზედა თვალნი ჩემნი, ნუ იყოფი თვით არცა ცხენი და ჯორი, რომელთა თანა არა არს გულის ხმა. ჭიმითა და აღვრითა უქცინე ღაწუნი მათნი, რომელნი შენ არა მოგეახლნეს. მრავალგუემა არიან ცოდვილთათვის, ხოლო რომელნი ესვენ უფალსა, წყალობაი გარე მოადგეს მათ. იხარებდით უფლისა მიმართ და იშუებდით მართალნო და იქადოდეთ ყოვლნი წრფელნი გულითა. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდებაი შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდებაი შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდებაი შენდა ღმერთო ჩვენო დიდება შენდა. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა. ამინ.